როგორია თამბაქოს კონტროლის ცენტრის მონიტორინგის შედეგები გამოიკვეთა, რომ დახურულ სივრცეში საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში უფრო მეტად იკვეთება ისეთი დარღვევები, როგორიც ელექტრონული სიგარეტის მოხმარება. თამბაქოს კონტროლის ცენტრის დირექტორის განცხადებით, ელექტროსიგარეტი ჯანმრთელობისთვის არანაკლებ საზიანოა. მან მოსახლეობას შეახსენა, რომ კანონმდებლობა დახურულ სივრცეში ელექტროსიგარეტის მოწევასაც კრძალავს. ბოლო პერიოდში რაც გარკვეული განგაშის ზარების შემოკრის მიზეზს გვაძლევს, ჩვენ არის ის, რომ გაჩნდა როგორც ხო სხვაგვარი დამოკიდებულება ელექტრონული სიგარეტების და მოწყობილობების მიმართ და აი გასახურებელი თამბაქოს პროდუქტების მიმართ. თქოს მათი მოხმარება დაშვებულია დახურულ სივრცეებში, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში. გამოვავლინეთ ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი რამდენიმე შემთხვევა ასეთი პროდუქტების მოხმარების კაფებარებში, რესტორნებში თუ სხვა დაწესებულებებში, რაზეც გაკეთდა რეაგირება.